Tabi süperli demokrata biz tavşdumari Irakli Alasani ya partiyi sıra lideri ptan erta dğız zugdici imkope boda. Demokrati uli çartu lobi centrişi politikuli lideri bi ara samtarobo organizaciyiz armumat gelip student epsada partiyiz mxardam cerev şeften. Irakli Alasani yem şakrebi lips kökanaşı mimdinare proces epsan takavşire bite saubra. Biz itkmit mi uxedabat koalitsiye kartuli otsinebi cina saharçevno dapere biza sasamartlo epsada zaloma sistemaşim dgomare oba uçulili darça. Amastan partiyiz lideri ma şakrebi lipsin kanon proyekti შესახებ მიატოვდეს ინფორმაცია, რომელიც საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილებებისგან ხორციელებას გულისხმობს. თავისუფალი დემოკრატების განცხადებით, კანონით ძალაში შესვლის შემდეგ ათასობით მოქალაქე უიმედო სესხისა და სანქციის ვალდებულებისგან გათავისუფლდება. ზუგდიდელებთან მქონდა საუბარი იმ ინიციატივაზეც, რომელიც ონოფრიშვილმა თავისუფალი დემოკრატების სახელით გააჟღერა უიმედო ვალების ჩამოწერაზე საფინანსო ინსტიტუტებთან და მევალეებთან შეთანხმებით. გვაქვს საუბარი იმაზე, თუ როგორ უნდა წავწიოთ წინ სოფლის მეურნეობა, რა გეგმა გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მიწის რეფორმა ბოლომდე მივიყვანოთ. რა თქმა უნდა, მქონდა საუბარი აქტუალურ საკითხებზე, ისეთი როგორიც დღეს უნივერსიტეტში მიმდინარე პროცესებია. მე მინდა თავისუფალი დემოკრატების პოზიცია თქვენს გაგაცნოთ და გითხრათ, რომ აბსოლუტურად მიუღებელია პოლიტიკური ძალების მხრიდან უნივერსიტეტის ავტონომიურობაში ჩარევა და ასევე დრომოჭმული ძველი კაგებესეული გადმონაშთი ოდერების სისტემის სასწრაფოდ უნდა გაუქმდეს. მოგვიანებით ირაკლი ალასანია ზუგდიდის რკინიგზის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე დედაქალაქის მიმართულებით მოძრავი ავტობუსებისა და მიკროავტობუსების მძღოლებს შეხვდა და მათ გაესაუბრა. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი მეტროპლიუსი წინააღმდეგ მძღოლების აქციითაც დაინტერესდა. ამდენი ადამიანი, 150 მეტი ადამიანი და ოჯახი საკუთარ თავს ინახავს ამ საქმით. ეს არის აწყობილი ბიზნესი, რომელიც ამ ადამიანებმა საკუთარი შრომით, საკუთარი დაგეგმარებით ერთობლივად შექმნეს და ეხა უნდა ვიღაცა შემოსვლა ამ ყველაფერს მოაჯდეს და ეს ადამიანები დატოვოს ლუკმაკურის გარშე. ამას არ დაუშვებთ. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენი პოლიტიკური ძალა ამას წინაღუდგება. ჩვენი საპარლამენტო ფრაქცია ჩაებმება ძალიან აქტიურად ამ ადამიანების ინტერესების დასაცავად საქმეში და მე მგონია, რომ სახელმწიფო და მთავრობა ადგილობრივიც უნდა იყოს მომართული იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი შექმნას და არ დააკარგინოს ამდენ ადამიანს. თავისუფალი დემოკრატების ლიდერების ზუგდიდში 2 დღე დარჩებიან. ხვალ ირაკლი ალასანია თანაგუნდელებთან ერთად ცენტრალური სუპერმარკეტის მოვაჭრეებს შეხვდება.